თავი 22. მიჩვენა სიცოცხლისწყლის მდინარე ბროლივით ჭვირვალი, რომელიც ღვთისა და კრავის ტახტიდან მოედინებოდა. მისი ქუჩის შუაგულში მდინარის გაღმა გამოღმა სიცოცხლის ხეა, რომელიც ისხამს 12 ნაყოფს. ყოველ თვეში იძლევა თავის ნაყოფს, ხოლო ხის ფოთლები ხალხთა განსაკურნავადაა. დაწყევლილი არაფერი აღარ იქნება. ღვთისა და კრავის ტახტი იქნება მასში და მისი მსახურები მოემსახურებიან მას. იხილავენ მის სახეს და მისი სახელი შუბლზე ეწერებათ. ღამე აღარ იქნება და აღარ დასჭირდებათ არც სასანთლის შუქი და არც მზის ნათელი, ვინაიდან უფალი ღმერთი გაუნათებს მათ და იმეფებენ უკუნითი უკუნისამდე. მითხრა მე. ეს სიტყვები სარწმუნო და ჭეშმარიტია და წინასწარ მეტყველთა სულების უფალმა ღმერთმა მოავლინა თავისი ანგელოზი, რათა ეჩვენებინა თავის მსახურთათვის, რაც უნდა მოხდეს მალე. აჰა, მე მოვალ მალე. ნეტარია, ვინც დაიცავს ამ წიგნის წინასწარ მეტყველების სიტყვებს. მე, იოანე, მოვისმინე და ვიხილე ეს, როცა მოვისმინე და ვიხილე. დავემხე იმ ანგელოზის ფერხთით, რომელმაც მაჩვენა ყოველივე ეს, რათა თაყვანი მეცა. მითხრა. Ну и за мамас. Винайдан მე თანამსახური ვარ შენი და შენი წინასწარ მეტყველი ძმებისა და იმათი, ვინც იცავს ამ წიგნის სიტყვებს. ღმერთზე თაყვანი. მითხრა. Ну да бегдам ამ წიგნის წინასწარ მეტყველების სიტყვებს, რადგან ახლოა ჟამი. უსამართლო კლავ უსამართლობდეს. Да уцмидури кула уцмидуробдес. Мартали кула мартлобдес. Да цмида кула цмидобдес. Аха, мовал мале да чеми сазгаури чемтан арис, рата титеулс миси сакмебисамებრ მიუზღა. მე ვარ ანი და ჰოე, პირველი და უკანასკნელი, დასაბამი და დასასრული. ნეტარნი არიან, რომლებიც რეცხავენ თავიან სამოსელს. რომ კონდეთ უფლება სიცოცხლის ხეზე და კარიბჭეთი შევიდნენ ქალაქში. მის მიღმა არიან ძაღლები და გრძნეულები, მეძავნი და კაცის მკვლელები, კერპთაყვანის მცემლები და ყოველი მოყვარული და ჩამდენი სიცრუისა. მე, იესომ, მოვავლინე ჩემი ანგელოზი, რათა დაგიმოწმოთ ეს ეკლესიებში. მე ვარ დავითის ფესვი და შთამომავალი, ცისკრის კაშკაშა ვარსკვლავი. სული და სასძლო ამბობენ. მოდი. გამგონებმაც თქვას. მოდი. ტყურვალი მოვიდეს და მსურველმა უსასყიდლოდ აიღოს სიცოცხლის წყალი. მე ვამოწმებ ყველასთვის, ვისაც ესმის ამ წიგნის წინასწარ მეტყველების სიტყვები. თუ ვინმე რამეს დაუმატებს ამას, ღმერთი გაუმრავლებს მას ამ წიგნში ჩაწერილ წყლულებს. თუ ვინმე რამეს მოაკლებს ამ წინასწარმეტყველების წიგნის სიტყვებს, ღმერთი წაართმევს მას წილს სიცოცხლის ხიდან, წმიდა ქალაქიდან და იქიდან, რაც ამ წიგნშია ჩაწერილი. ამის დამმოწმებელი ამბობს: ჰე, მალე მოვალ. ამინ. ჰე, მოდი, უფალო იესო. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი ყველა წმიდასთან. ამინ.